უკაცრავად თქვენთან მოამზადებ ეთერს ამისთვის, რომ გავიდე პირდაპირ ეთერში. დღეს მინდა, რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე გესაუბროთ ყველას. მე ვფლი, რომ დღეს ახლა ამ პროცესების გააქტიურება ქვეყანაში, პოლიტიკური პროცესები, ზოგადად ჩვენ პოლიტიზირებული ქვეყანა ვართ, რატო ვერ ჩავრთე მეორე იმიდან ვერ გეტყვით ლაივი, მაგრამ შევეცდები, რომ აქაკიდან აუცილებლად გავიდე ლაივში და ერთი წუთით ბოდიშში ხდით, სულ რამოდენიმე წუთით. ხო, მოკლედ დღეს მინდა, რომ ვილაპარაკო, მოგეხსენება თქვენ, რომ ქვეყანაში სიტუაცია არის პოლიტიზირებული სრულიად, აბსოლუტურად, და ყველაფერთან ერთად გააქტიურდა საკითხი საჯარო ბიბლიოთეკის დირექტორი, რომელიც არის ვიღაცა კეკელიძე. მე გეტყვით ახლა თქვენ ეს ვინ არის. ეს არის გიორგი კეკელიძე და გეტყვით ვინ არის სინამდვილეში ეს გიორგი კეკელიძე, იმიტომ რომ ძალიან დიდი სპეკულაციები წავიდა ახლა. ვინ არის გიორგი კეკელიძე ამ ყველაფერთან დაკავშირებით? ყვირიან, წივიან, არიან ერთთან ბავში, იძახიან, რომ აი გიორგი კეკელიძე თუ არ იქნება საჯარო ბიბლიოთეკის დირექტორი, დავიქცევით და გიორგი განმანათლებელი და გიორგი ბრწყინვალე გახდა ლამის, გამიგე ეს ნაძირალ. ახლა მე არ მინდა, რომ აქედან რაღაცა სპეკულაციის სახე ქონდეს ამ ყველაფერს. მე მინდა, რომ ზუსტად ქონდეს წარმოდგენა სინამდვილეში რა ხდება ქვეყანაში. ქართული ოცნება, ეს ყველაზე მახინჯის სისტემა, ცდილობს მოახდინოს სენტიმენტებზე მუშაობა და ეს სენტიმენტებზე მუშაობა განპირობებულია იმაში, რომ მას უნდა, რომ ეროვნულ საზოგადოებაში მოიხვეჭოს ეგრეს წოდებული სენტიმენტები და მოიპოვოს ხმები. ამიტომ ახლა კეკელიძის ჩანაცვლებას აპირებს გამსახურდიას, ვიად გამსახურდიას, შვილით კოკო გამსახურდიათ. თორე ამდენი ხნის მანძილზე ეს გიორგი კეკელიძე მას კი არ აწუხებდა იქ, რო იჯდა საჯარო ბიბლიოთეკაში. ახლა ამ ფაქტს ცოტა მოგვიანებით შევაფასებ. ზოგადად ყველა წესიერ ქვეყანაში ბიბლიოთეკა და საერთოდ ლიტერატურა და ალამარტო ლიტერატურა, ინტელექტის საკითხი არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველა ძლიერ სახელმწიფოში ხდება ყველგან აბსოლუტურად სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა, რომ ინტელექტი მოსახლეობაში იყოს მაღალი. ეს არის იგივე განცდა თვითშეგნების მოქალაქეების მიმართ. მოქალაქეების მაღალი ინტელექტუალური მდგომარეობა იწვევს განვითარებას ქვეყანაში. ნუ ახლა ეს ხო ქართულ ოცნებას არ აწყობს, იმიტომ რომ რა თუნდა ისეთი მოქალაქე, რომელსაც წარმოდგენა აქვს სრულიად პოლიტიკურ პროცესებზე, მის უფლებებზე, მის შეგნებაზე. ამ შემთხვევაში თუ საზოგადოება განვითარდება, ქართული ოცნება ხო დაკარგავს ხელისუფლებას, გონება განათლებული საზოგადოება თავისთავად წარმოადგენს პრობლემას. ინტელექტუალური საზოგადოება ამათ არ აწყობთ. ამათ აწყობთ ისეთი ადამიანები, რომლებიც აგერ მაგალითად დაუტაშხიაში როა სავირთხეთში რო არიან გამოყვანილები, ან არქიპო სეთურის საზოგადოება, რომელსაც მანდამაინც 9 გოჭიდან 8 გოჭი უნდა წაართვა და ის ერთი უნდა დაუტოვო, თუ გინდა რომ ხმა არ მოიღოს. აი დაახლოებით ესეთი ფსიქოლოგის, უბრალოდ ფსიქიატრიული მიდგომების მსხვერპლია ჩვენი საზოგადოება, ქართული საზოგადოება. ინფორმით, აღარ რაც არის დარჩენილი, ზუსტად მაგაზე ვლაპარაკობ. და ამიტომ გადაწყდა, რომ ეს გიორგი კეკელიძე დავაი ლაფართკაზე ნახუი და ამიტომ მოიყვანონ ახლა ეს გამსახურდიას შვილი, ზვიად გამსახურდიას შვილი. მე კოკა გამსახურდიას საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. უბრალოდ მე ანგარებას ვერ ვიტან, ნამდვილად ვერ ვიტან, იმიტომ რომ ქართული ოცნების ესეთი სულა არის თავისი ქმედებების გადაფარვა, იმიტომ რომ ნამდვილად ეს ახლა ვინც არ იცის და ვისაც არ წარმოუდგენია რეალობა და არ უნდა რეალობას თვალებში ჩახედოს, სხვა ამბავია, მაგრამ ცოტნე გამსახურდია, რომ ბიძინა ივანიშვილის პირდაპირი მსხვერპლია. ჯერ რაც უქნა მიხეილ სააკაშვილმა, როგორ აწვალებდა, აუბედურებდა ამ კაცს, ეს იყო კაცი, ნუ ფაქტიურად რა არის ახლა ცოტნე გამსახურდიადან დარჩენილი ადამიანი, სამკურნალო ადამიანი, რომელიც ხელშია ჩავარდნილი აი ამ საზიზღარი დამოკიდებულების. ეს არის რეალობა, ხო? და ახლა უნდა მისი ძმა მიიყვანოს იქ
საჯარო ბიბლიოთეკის დირექტორად და ამით უნდა რომ დააბალანსოს ესეთი გააზრება, რომ აი გამსახურდიების ოჯახთან მიდგომა ნორმალურია. კარ არის ეს ბიძინა ივანიშვილის რეალური სახე, ბიძინა ივანიშვილის რეალური სახე ცოტა სხვანაირია და მაგაზე მინდა დღეს ვილაპარაკო. ჯერ ერთი აი ეს გიორგი კეკელიძე ვინ არის? მე დავიწყებ სულთავიდან, ვინ არის გიორგი კეკელიძე? გიორგი კეკელიძე არის ნაციონალური მოძრაობის, ეგრეთ წოდებული კუდის სამსახურის რაღაცა კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი რო ქონდათ, აი მის მიერ დავერბოკებული, თან როგორ არის დავერბოკებული, უბრალოდ კომპრომეტირებული, ეს იყო მეტრაკე რა. ჩვეულებრივი ტრაკიდან დავერბოკებული ტიპია, რომელსაც მამათმავლობის წოდვაში ჰქონდა საქმე და ნუ ახლა ადგა მიშას ეგრეთ წოდებულმა კუდის სამსახურმა დააერბოკა ეს მეტრაკე ვითომ პოეტი, ხაზარაძის პოეტი, ამის დებილი დედა მოტყან და იმასკნა შემოაგდო თემაში და შეუშვა ეგრეთ წოდებულ კულტურულ საზოგადოებაში ეს გიორგი კეკელიძე. ეხლა მე მინდა ყველას გითხრათ და აგიხსნათ და განგიმარტოთ აქედან, რომ მიხეილ სააკაშვილს ესეთი როჟები აწყობდა თავის დროზე, იმიტომ რომ მინას დავალება ქონდა, რომ წერლობა, ლიტერატურა, ესეთი რაღაცები ეხლა დღეს რო არის მომსპარი, ესე დღეიდან კი არ დაწყებულა, ეს ეტაპ-ეტაპ ვითარდებოდა. იმიტომ რომ ეს მასხულიები ხო გახდნენ, წერალთა კავშირის წევრები, ეს დათოტურაშვილები, ეს ყლიფონები რა, ეს რომლებსაც არც ლიტერატურასთან რეალობაში, არც ქართულ პოეზიასთან, არც კულტურასთან, არც პროზასთან, არც კრიტიკასთან შეხება არ აქვთ. ეგენი იყვნენ ხელით შექმნილი ნაწერლები, ხელით შექმნილი საზოგადოება. მე ამას გულითადად გეუბნებით, რომ ამათ მეთაურობდა ეს გიორგი კეკელიძე. ნაციონალური მოძრაობის დროს რაც ხდებოდა მწერალთა კავშირში, ამან ყველაფერი იცოდა, იმიტომ რომ ნუ ამას მიქონდა კუდში ეს ამბები და აუბედურებდა იმ სიტუაციას, რომ იქ რამე არ მომხდარიყო. ჯერ როგორ შეიძლება, ბიჭო, ნაციონალური მოძრაობის დროს ეს გნიდა კუდის აგენტი, რომ არც პრესას, არც ლიტერატურას, არც ხელოვნებას, არც კულტურას არანაირი პროტესტი არ ქონია. რატო არ ქონია? იმიტომ რომ არ მოჩენდა ეს პროტესტის ელემენტებს და მიდიოდა კუჩი და ბოზობდა. ხო და ამიტომ გიორგი კეკელიძე მერე მოგვიანებით აღმოჩნდა თანამდებობაზე საჯარო ბიბლიოთეკის დირექტორად, რო იცოდეთ თქვენ, და ნუ იქიდან დაიწყო ჩათლახობა და ბოზობა და უბედურობების კეთება, სინამდვილეში თუ გაინტერესებთ, აი ესე იყო. და ნუ დაიწყო თავისი კარიერული წინსვლები და ნაციონალურმა მოძრაობამ, რომელმაც მერე კოცებს გადააბარა ყველაფერი, ჩვეულებრივ კოცებმა ადაპტირებულად მიიღეს ეს ამდენი წელი, ამდენი ის, იმიტომ რომ ეს იყო წარმოდგენილი ხიდაშელის და უსუფაშვილის სასტავიდან და მე გაუცებული დავრჩი ერთ მშვენიერ დღეს, ოდესაც უკვე თინა ხიდაშელი და დავით უსუფაშვილი ქართული ოცნებიდან წამოსული იყო საჯარო ბიბლიოთეკაში მიწვეული რაღაცა ეგრეთ წოდებულ ამის ეგრეთ წოდებულ ღონისძიებაზე, აი იმას რო უკეთებს, ტრამპლინს რო უკეთებს და რა ამ პოლიტიკურ გვამებს. ვინ ეს კეკელიძე, ამის დებილი დედაშევეცი? მე ზუსტად გეტყვით ახლა რაში არის საქმე, რო არ შეგეშალოთ და სული ქრონოლოგია რო იწოდეთ. მე დიდი ურთიერთობა მქონდა ამ სფეროში და უყურებ რომ მოსულები არიან და ერთი კეკელიძეს მე დაუძახე და მე მეუთხარი, ესენი რატო არიან აქ მოსული, რა დამსახურება აქვთ ერის წინაშე, რა დამსახურება აქვთ ბიბლიოთეკის წინაშე? მარა რა იყო იცი, აი ტრამპლინს ამზადებდა, რომ აი რესპუბლიკური პარტია, რა მაგარი ინტელექტუალები არიან. მე უთხარი, შენ ხო იცი რეალობაში, რომ თინა ხიდაშელი, როდესაც იყო თავდაცვის მინისტრი, მისი მინისტრობის დროს მოხდა ბავშვების წამება ბაზაზე. ახლა რა იყო იცი, იმ შეხვედრას ესწრებოდა ამირა სალუქვაძე, გენერალი, ეს ადამიანი იყო საგარეო დაზვერვის ყოფილი თანამშრომელი. მე მას ვიცნობდი ძალიან კარგად, ვიცნობ, მე შესაძლოა დღესაც მინდა დავადასტურო მის მიმართ ჩემი პატივისცემა და მან მე მთხოვა, უბრალოდ ადამიანურად მთხოვა, რომ ეხლაო დათო აი ამ ხიდაშელს არაფერი არ უთხრაო, ძალიან გთხოვ, ადამიანურად გთხოვ ამასო, რომ არადგეო და აი ამასო დედის ტრაკი არ დაახურო აქ თავზეო. ამიტომ მე გავითვალისწინე ამ ადამიანის ადამიანური თხოვნა, თუ რა მე ვაპირებდი იქ რო ხიდაშელისთვის მომებრუნებია პირდაპირ ადგილზე და როგორც ქართული ჯარის დამაქცევარი ადამიანისთვის საჯაროდ გამეცვა საჯარო ბიბლიოთეკაში ადგილი, იმიტომ რომ საჯარო ბიბლიოთეკა ეს არის ერის სულიერი ტაძარი და იქ ასეთ ბახინჯებს არაფერი არ ესაქმება, გესმის? ამიტომ მე ეს ამბავი უბრალოდ პატივისცემის ნიშნად
ჯერთი ბატონი ამირანის მიმართ. ეს ამბავი მე უბრალოდ გავჩედი. ახლა ვინ იყო თავმოყრილი ამ იმაზე? მოვიდნენ ბიჭო, დაჯდნენ დაფასებულად, ეს ღორიშვილებდა. ამას მე თვალში უყურებდი ამ დედამოტყუს. და ხიტაშელმა რო დამინახა, რომელ კარებში გამძვრალი იყო არ იცოდა. ელოდა ყოველ წუთში, რომ თავზე დავამხობდი ყველაფერს. გულახდილად გეტყვით ამას რა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ერთადერთი ფაქტორი თავშეკავებისა იყო ამირან სალუქაძის ქვაძის თხოვნა ჩემს მიმართ. მეტი არაფერს არ გაუჩერები ვარ მე იმ მომენტში. იმიტომ რომ ჯერ ერთი წოდებით უფროსი კაცი იყო ჩემზე, გენერალი კაცი იყო, ჩვენ სამხედროები ვართ და ჩვენ ერთმანეთის ენის გვესმის. სხვა ველს აღმოვაჩენდი მე და სხვა ველზე გავცემდი იმას პასუხს. გასაცემი იყო იმისთვის ძალიან მძიმე პასუხი. და ამ ხიდაშელმა სიტყვით გამოსვლა იქ ვერ გაბედა, იმიტომ რომ ჩემოთმინებასაც იცოდა საზღვარი ექნებოდა და გამოვიდა დავით უსუფაშვილი, რო დახედე საათს, მითან მიყურებდნენ. როგორც მოვიდნენ, 10 წუთში ქაურობა დატოვეს და გაიპარნენ იქიდან. Ну, раунд საერთოდ საჯარო ბიბლიოთეკასთან ძალიან ხშირი შეხებები მქონდა და სახელმწიფო უშიშროების თანამშრომელმა, როიცოდეთ რა, თანამშრომლებმა ხუთჯერ დამითქვეს ეგრეთ წოდებული ქალების მეშვეობით საჯარო ბიბლიოთეკაში შეხვედრა რა. ეს იყვნენ მოგზაუნილი აგენტები, აი როგორც დაიჭირეს გოგია წულაია, როგორც დაიჭირეს ის გამოყლებული კაბუ, როგორც დაიჭირეს ბევრი აგერ შოთა ბეთლემიძეს, რაზეც აღუძრეს საქმე და რის იგულისთვისაც ჩასვეს ეს ჩემპიონი ბიჭი ჩერეს ქალიდან გაკეთებული ეგრეთ წოდებული საჩივრი და კიდე ბევრი უამრავი არის საქართველოში ქალების მიერ დაჭრილი კაცები რა. ხოდა ესენი სახელმწიფო უშიშროების აგენტურა, ნუ ახლა მე ხო ვიყავი რა მიქელანჯელოს დავითი და მე ხო ვიყავი სილამაზის კაცხმერთი, მეტი თქვენი დედა შევეცი რა, მეკიდებოდნენ ეს უშიშროების ბოზები და მე ამათთან გამოცდილება მქონდა ძალიან დიდი ურთიერთობის. ესე იგი ხუთივეს უნდოდა რომ მანდამაინც შეხვედრა მომეხდინა საჯარო ბიბლიოთეკაში. და გეუბნებით რა, აღნიშნულ აგენტებთან შეხვედრა იგეგმებოდა საჯარო ბიბლიოთეკაში. რატო? იმიტომ რომ საჯარო ბიბლიოთეკის უფროსი ბატონი კეკელიძე თავად იყო აგენტურული ჯგუფის ხელმძღვანელი, თავად იყო ყოფილი კონსპირანტი ეგრეთ წოდებული დავერბუკებული ტრაკიდან და მის ხელში გადაქცეული იყო საჯარო ბიბლიოთეკა აგენტურულ აგენტთა თავშეყრის იმიდან ადგილად რა. მას დაკარგული ჰქონდა ლიტერატურული ფუნქცია, საგანმანათლებლო ფუნქცია, შემეცნებითი ფუნქცია. მაგალითად ესეთი რაღაცა იყო რა, თუ გინდოდა გესარგებლა ფრანგული ბიბლიოთეკით, აუცილებლად ფული უნდა გადაგეხადა, შენთვის არ იყო ეს უფასოდ ხელმისაწვდომი. და ესეთი სირუბები ჰქონდა კიდე გაკეთებული ძალიან ბევრი. ძალიან დეტალურად შემიძლია ვილაპარაკო იმაზე, რაც რეალობაში ხდებოდა, ნუ რას აკეთებდა რა. იმიტომ რომ იყო კეკელიძე, ცდილობდა რომ საქართველოში დაეკავებია ურთიერთობა, აი ვითომ რომ აი ძალიან მაგრად უყარდა მეგრელები. სინამდვილეში რატო აკეთებდა ამას, იცი? ეძებდა საქართველოს ფართო მასებში მხარდაჭერას ეთნიკური კუთხით, რომელი უფრო მეტიც იყო საზოგადოება, რომ აი იმ თვალში გამოჩენილიყო კაი ტიპი. ურთიერთობაში იყო იზორიასთან, ანუ ვინა იზორია, ხო? ნაციონალური მოძრაობის პირმშო, ჩვეულებრივი, მაგათი შექმნილი, დედამოტყნული ტიპი და როდესაც კანონით წარმოაყენა ეს რო ბიბლიოთეკას ერთი წიგნი ეგზემპლიარისა, მოთხოვე მე ამ შესაბამისი კანონის სანაცვლოდ თავდაცვის სამინისტროს საჯარო ბიბლიოთეკისთვის გადაეცა ლიტერატურა. ეს მე კი არ უნდა გამეკეთებია, ეს გიორგი კეკელიძეს უნდა გაეკეთებია ამის დედბილ დედაშევეც. და საჯარო თავდაცვის სამინისტროში იბეჭდებოდა ლიტერატურა, ძალიან იშვიათი ფორმატი იყო, მაგრამ რეალობაში გეუბნებით ამას რა, იბეჭდებოდა ლიტერატურა, რაც საქართველოს ფართო საზოგადოებამ არ იცოდა და ხელმწიფოს არ ექნებოდა, იმიტომ რომ საქართველოში გულახდილად გეტყვით ამას, მე არსებობს კანონი, რომელიც თავდაცვის სამინისტროს ლიტერატურას საჯარო პირებს არაძლევს. ესე იგი, როგორც კი გაიგეს ეს ამბავი იზორიამ და ამ დედამოტყმა მეტრაკემ კეკელიძემ, ეგრევე გააფორმეს ერთმანეთში მემორანდუმი და ეცადნენ ჩემი განცხადების იგნორირებას. აი ამათმა ჩემი განცხადება ვერ დააიგნორირეს. გულახდილად გეუბნები, მე მოვკიდე იმ ლიტერატურას ხელი იმ კანონის რო ეთამაშათ კანონთან. 7-8 წიგნი გადმომცეს და მიმატანიეს საჯარო ბიბლიოთეკაში. ამათი დედა შევეცი მე.
და სინამდვილეში თვითონ დადეს კორუფციული ხელშეკრულება, რის საფუძველზეც ნუ უნდა ყოფილიყო ურთიერთ კოლაბორაცია თავდაცვის სამინისტროსა და საჯარო ბიბლიოთეკას შორის. არაფერი არ მომხდარა რეალობაში, მე დავილაპარაკე გეგელიძეს, გეგელიძე დაგვირდა ჩვენ, რომ თუ რამეზე გული გწდებოდა და იყო კაცო გეუბნებით სამხედრო ქიმიაში უძლიერე სპეციალისტი ელგუჯა ურუშაძე, რომელიც არის 5-6 წიგნის ავტორი და არ არის ესე მარტივი ქიმიაში სახელმძღვანელოები დაწერო და მათ შორის დაწერო ისეთი სახელმძღვანელოები ზოგი რო ხელში ვერ აწევს ისეთი მძიმეა. ხო და მე ვითხოვდი რომ არ დაიკარგოს ეს კაცი ასაკის კაცია და დარჩეს საზოგადოებას დარჩეს ფართო მასებს წარმოდგენები ქიმიური არაღზე, ბიოლოგიური არაღზე, სხიბური არაღზე ძალიან საინტერესო თემები იყო ესენი და კეგელიძე მეუბნებოდა რომ ჩვენ დაუბეჭდავთ ამასო და ჩვენ მაგალ მოიტანოს აგერო ოთახს ოთახსაც კი გამოგიყოფთო საჯარო ბიბლიოთეკაში რომ აი ამ მიმართულებითო მოხდესო მუშაობა. მაგრამ ну რა თქმა უნდა ეს ყველაფერი იყო სისრუე, იმიტომ რომ ეს და ფინანსებას და ბიუჯეტს უშვებდა სხვა მიმართულებით, არავის არ გახსენებია ქართული ჯარი, ქართული საზოგადოება. მე ვუთხარი ბიჭო, არაფერი არ მჭირდება, მე ვიცოდი ეს მეტრაკე რო იყო. და ვიცოდი, რომ ეს თინახიდაშელის და უსუფაშვილის ჩვეულებრივ საჯდომში ნამყოფი ტიპი იყო, მაგრამ იმის გულისთვის რომ მაგას არ ეთქვა, არაფერი გამიგე, იმიტომ მე პარიტეტს ვიცავ და მადლობამ გადამიხადა, რომ თინახიდაშეს დედის მუტელი არაგინიო, ამის დედა მოვთყან მე. და ამას თავს თავი კიდე გითხარით მე რატო შევიკავე იმ მომენტში რა და ეს ამას მიაჩნდა ეს პირად პასუხისმგებლობად, გამიგე? პირად პასუხისმგებლობად მიაჩნდა, რომ თინახიდაშელის და დავით უსუფაშვილის ტრუსიკით გადაფარებოდა და იმ წუთას ვერ წარმოიდგენდა რომ მეც იქნებოდი რა. ხო და მოკლედ ასეთი რაღაცა იყო, რომ აი იქ ძალიან ცუდის კლანი აქვს საჯარო ბიბლიოთეკაში შექმნილი. რამოდენ ნუ მაღალ იერარქიებში თუ რა ახლა უბრალოდ თანამშრომლები არიან ძალიან საყვარელი ადამიანები, ძალიან პატიოსანი ქალბატონები, წლებია რო იქ მუშაობენ და ღირსეული მართლა ადამიანები რა, ესე არ არის რა. ყველას ვერ მოაცხებ და ჩირკს ნამდვილად რა. ძალიან კარგი საზოგადოებაა, მაგრამ ის რო კეკელიძემ ზედა ეშელონები რა თქმა უნდა მეტრაკეები მიიყვანა იქ თავისი მეგობრები და ახლობლები. შემიძლია რა თქმა უნდა ამის ყველაფერს წარმოდგენა და ამ კიცებულებით ფორმატში ლაბარაკი რა. და პლუს რა არის იცი ის კონკრეტული ადგილები რო გახადა კონსპირაციულ ადგილებად, უსუსის ბოზების თავშესაყრელად და ასე შემდეგ, ეგ არის მაგის ყველაზე დიდი გაკეთებული ცოდვა. ეხლა რა არის იცი გრიგოლია რო გამოდის და აი გიორგიმ იმდენი წიგნი ჩაიტანა ისეთ სოფლებში, რომ ვაიმე გიორგიზე ასე როგორ უნდა ვილაპარაკოთ. გიორგი კეკელიძის დედა მოტყან, მე თუ სახელმწიფო არსებობს, თუ სისტემა არსებობს, მაგი კი არა კომუნისტების დროს გეუბნებით მე, ისეთ სოფლებში, რომელიც იყო ჩიხარეში, ნაცული და ახალშენი. და თუნდაც გვიშტიბი, გამიგე, იქ ჩადიოდა როგორი წიგნები, წინ ჯერომ სელინჯერის თამაში ჭვავის ხანაში, იმად ბიბლიოთეკებში ჩადიოდა. და სხვადასხვაშორის მაშინ ვინც იყო ბიბლიოთეკების ხელმძღვანელი, იმას არ ტრაბახობდა, რომ ეს თვითონ გააკეთა, იმიტომ რომ ეს სახელმწიფო სისტემის ვალდებულება. და რა გააკეთა ესეთი გიორგი კეკელიძემ, რომ თავი მოუდრიგო საზოგადოება აგენტმა, დავერბუკებულმა კუდის აგენტმა მეტრაკემ, რომელსაც ახლა ხელისუფლება ისე ისვებს საშოში როგორც უნდა. ესე არ არის თქვენო გონიათ რა. ვინ იყო წინ მაგის წინ საჯარო ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი, რა პრეისტორია ამ თანამდებობაზე ყოფნის იერარქიას? ლევონ ბერძენიშვილი. ანუ რა ხდება, იცი, ეს არის ისეთი საკრალური პოსტი საქართველოში, რომ აქ თანამდებობებს ესე არცვლიან, შემოკარგებო. ანუ რა ხდება, იცი, რესპუბლიკურ პარტიას უკავია ესეთი საქართველოს პარლამენტის ბიბლიოთეკა. და იქ რაც უნდა, როგორც უნდა, რანაირადაც უნდა, ტრამპლინი იქნება, ბიძინა იონიშვილი გააკეთებს ივენს, აქეთ მომდება კეკელიძე გააკეთებს ივენს, იქეთ მომდება ხიდაშელი მიოდა. ესე არ არის რა. მე დედა მყავს ბიბლიოთეკარი. იყო და მთელი ის უბედურების წლები, რომელიც საქართველოში ომი მიდიოდა 90-იან წლებში, 93 წელში კიდე პლუს, ხო? ზუსტად 20 წელიწადში სამი ომი გადავიტარე. მთელი ბავშვობა გატარებული მაქვს ბიბლიოთეკაში, კურო წყალდუბოს ცენტრალურ ბიბლიოთეკაში ვარ გაზრდილი, სადაც ოტია იოსელიანი მოდიოდა ჩვენი დროის საოცარი ადამიანი, პირადად ჰქონდა ამ ადამიანთან ურთიერთობა და პირადად აქ მისი წიგნი ნაჩუქარი ჩემთვის. ამიტომ ჩემთვის ეს ადგილი არის საკრალური ადგილი, ჩემთვის ბიბლიოთეკა არის ქართველი ერის ეროვნული და სულიერი ტაძარი. და როდესაც ესეთი გნიდები გამოდიან და თავის თავზე იბრალებენ, როგორ გითხრათ,
ერის სულიერ მამობას. ერის სულიერ მამობას. აქ იბადება ძალიან დიდი კითხვის ნიშნები, აი რასთან აგვაქვს საქმე. და საქმე ნამდვილად აგვაქვს ისეთ საკითხებთან, რისი გატარებაც არ შეიძლება და რისი მოთმენაც არ შეიძლება. აღარ არის ცი, ძალიან ბევრ თემას მინდოდა შევხებოდი, მაგრამ არ ვაპირებ ამ საკითხებს შევეხო. დღეს მე მინდა აქედან მივუმატო გიორგი კეკელიძეს რა, შენი აფირისტი დედა შევეცი, შესუსის აგენტო, რამდენი ბოროტება გაქვს ჩადენილი და რამდენი სისაზიზღრე გაქვს დაგეგმილი ქართული კულტურის წინააღმდეგ და ქართული ლიტერატურის წინააღმდეგ იმ ნიღბის ქვეშ, რომელსაც შენ აი სახეზე ვიკეთებ, შენ ნაძირალა, შენ ხარ ნაძირალა, აი ესე რომ კაი ბიჭად გგონია თავიდან ძმაკაცივით რო ელაპარაკებოდი იქ ბარეურს, ძმაკაცივით, აი ესეთი ნიღაბი რო ქონდა სახეზე. ხო ჩამოგლიენ მაგ ნიღაბი, შენ დედა შევეცი, შენ ლიტერატური და კაცი კი არა ხარ, შენ ხარ ბიჭო ჩვეულებრივი ავაზაკი ხარ, შენ ხიდაშელის და დავით ბერძენიშვილის და აი ამ ნაძირლების იქ რო გიზის ყველაზე მაგარი მიუღებელი ტიპები. როგორ შეიძლება დღეს ვინმე, აი ხა ნანუკა ჟორჟოლიანი ვიღაცა, ეს როგორ ჰიჩკოკის ყოფილი ცოლი, ხო ჰიჩკოკის ყოფილი ცოლი ხავს რო კლავდა და ტყნავდა და ზოგს როგორ წუნოდა ისე რომ კოდუაზე მაქ ლაპარაკი, ის გამოდის და ლაპარაკობს ამ კეკელიძის ღვაწლზე ხალხო, ის გამოდის და ინგა გრიგოლია, ესეც თუ ჟურნალისტია, ცხრათაობის გაყიდული ბებერი ბოზი, რომელიც ჟურნალისტი რო პოლიტიკაში შევა, ჯერ იმის დედა შევეცი მე, ვინც არ უნდა იყოს, როგორიც მინდა იდეალების მატარებელი, მერე მისი შვილი შინაგან საქმეთა სამინისტროში რო დაასაქმა და მერე კიდე ათასი ჩადლახობა და ბოზობა რო გააკეთა და ახლა კიდე ისე რო ჟურნალისტია, ეს უჭერს მხარს გიორგი კეკელიძეს და ვაიმე საზოგადოება, ე ბიჭო აშენდით რაღაცა, ქენით კაცი აუ განმანათლებელს გვიშორებენ, წაიყვანეთ მერე გიორგი კეკელიძე თქვენთან, ჩააბარეთ თქვენ პოსტი რაც გინდათ და ასე შემდეგ რა, ერთი კითხვები და აგერ აქეთ YouTube-ის არხზე მეუბნებიან რომ ჩობიათ რომ არ მოეწონა ქალბატონ ნონას, არ ვიცი გვარს ვერ გითხულობ, თურმე ეს უცმაწური სიტყვები არ მოწონთ, გამიგე? ნუ მე მესმის ქალბატონ ნონას, ზოგადად მე არ მივესალმები ამას, მაგრამ ქრისტემ თქვა ძალიან კარგი, ნუ ბიმან საერთოდ ძალიან კერა, ბევრი რამე კერა და ზოგადად რწმენა და სარწმუნოება შექმნა, მაგრამ იმ სარწმუნოებაში აქ ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ქვეთავი, ნათქვამი, რომ ღორებსო მარგალიტი არ უნდა დაუღარო. არ შემიძლია ახლა მე გიორგი კეკელიძეს მეტრაკე რო არი, ხო, დაუძახო პატიოსანი კაცი, ჩვეულებრივ რა. და მე ახლა მინდა რომ მომენტ ვილაპარაკო ასეთ რაღაცებს, მე სურათებს გამოვდებ იმ ნუ აგენტების, რომელიც მე საჯარო ბიბლიოთეკაში მხვდებოდა და მათი მიზანი რა იყო იცი? ჩემთან ურთიერთობაში შემოსვლა, აი გიგო, აი ამ ზუსტად აი ამ კეკელიძის ბიუროში ვინც მხვდებოდა რა, და შემდეგ აი გოგია წულაია სპონჩი ამის გაჩალიჩება რა, ანუ იძალა და ჩემზე, ანუ აი ეს დამაძალა და ვაიმე ყნავდა და გადავრჩი და აი ესეთი რაღაცები უნდოდა და გიორგი კეკელიძის ბიუროში უჩნდებოდა ყველა სურვილი ჩემი ნახვის რა. და მე როგორც წესი ვიქცეოდი ცოტა სხვანაირად, უფრო ჭკვიანურად ვიდრე მაგენი, ჯერ ბიჭო რა დებილი ის ქონდათ რა ქვია, როგორ გითხრათ ახლა, კონსპირაცია რა, მიბარებდნენ საჯარო ბიბლიოთეკაში. საჯარო ბიბლიოთეკის პირდაპირ ვიტყვი, არ დავმალავ ამას, მყავდა კაცი, რომელიც მაწვდიდა ინფორმაციას საჯარო ბიბლიოთეკაში, ვიზე იყო რეგისტრირებული კონკრეტული ბარათები, თუ დამჭირდებოდა ამას გავიგებდი თავისუფლად რა, რო იცოდეთ. და რომ ეს იმაზე დიდანაშაული არ არის პირდაპირ გეუბნებით, რასაც გიორგი კეკელიძე აკეთებდა რა, ეს დედა მოწმული. და ახლა რა შეიძლება იყოს საქმე იცი? მოვიდოდნენ ის აგენტები, გამეცნობოდნენ სხვა სახელს და სინამდვილეში იყვნენ სხვა სახელის და გვარის მატარებლები რა.
და როგორც კი ესენი შემხვდებოდნენ აი იმ დღის მერე მე ეგრე ვიცოდი ეს რეალობაში ესენი ვინ იყვნენ. როგორც კი მე ჩემი ნდობი დაღჭურული პირი მომაწვდიდა ინფორმაციას სინამდვილეში მე ვინ შემხვდა იქ და ვინ იყო ეს დაში იმის ბარათის ნომერიც კი ვიცოდი რეალობაში რომ ეს ადამიანი ნამდვილად ის ადამიანი იყო რომელსაც მე ჩემი წყარო მაძლევდა ინფორმაციასა და მიდასტურებდა ძალიან კარგი გარემოა შეხვედრებისთვის მშვიდი რომანტიკული შეგძლია დარბაზებიც აირჩიო რა და მოკლედ მიმკიცებდნენ რა სიყვარულს ეს დედამოტკული ქალები და ეს გიორგი კეკელიძე ეს ტრაკიდან მეტრაკე ესეთ რაღაცებს ახალისებდა იქ და მე რა თქმა უნდა მე ჩემი ბაზები მქონდა და ვამოწმებდი ეს ადამიანები ვინ იყვნენ ზოგს ხმარი ყავდა რა თქმა უნდა უმრავლეს შემთხვევაში ოჯახი ქონდა როგორი სათქმელი არის კი არიან ეგენი ღირსი ყველას და დავარქვა თავისი სახელი მე რა ვიძულებული ვიყავი რომ პრევენციის მიზნით რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ პრევენციის მიზნით ამი იგრევე გამოსული როგორც კი ვიყავი გამეკეთებია განცხადება და მესვას ჩემი ორგანიზაციის ბეჭედი და მიმემართა შემდეგი ორგანოებისთვის პოლიციისთვის სახელმწიფო უშიშროებისთვის და მიმემართა რა თქმა უნდა აი ამ პროკურატურისთვის რომ ამ დარბაზში საჯარო ბიბლიოთეკის განხორციელდა ჩემი შეხვედრა სახელმწიფო უშიშროების აგენტ ქალბატონთან, რომელმაც თავი წარმოგინა ამათ, ჩემი წყაროს ინფორმაციებით, ეს ქალბატონი არის ეს და ეს. ამიტომ გთხოვთ, რომ თქვენი ოპერატიული კადრები, რომელზედაც იხარჯება სახელმწიფო ბიუჯეტი, გთხოვთ დაზუგოთ მტრებთან ბრძოლაში, აი ესეთ მიუთითებდი ზუსტად ამას. საჭიროების შემთხვევაში თუ ჩემს მიმართ არსებობს კითხვები, თუ ჩემი საქმიანობის მიმართ არსებობს კითხვები, მზად ვარ ყველანაირი ოპერატიული ხარჯების გარეშე გადმოგცეთ ის ინფორმაცია მე, всё, აი ამას წერდი და ჩავაბარებდი. Всё. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მყავდა ადამიანი, რომელიც აკეთებდა ამ შეხვედრების ჩაწერას, ამ შეხვედრების ფოტომასალებით აღბეჭდას, რა თქმა უნდა, და ну ახლა დღეს აკროუზი ვარ მე და პოლიტიკური დემილი სტატუსი მაქვს, ეს არ არის მარტო ჰაერზე მოცემული სტატუსი, მინდა გითხრათ, ეს არის გამყარებული მტკიცებულებებით, რაც მე ქართული ოცნების მხრიდან დევნა განვიცადე და კოლაბორაციონიზმში მყოფი ნაციონალური მოძრაობის თან ერთად, იმიტომ რომ ესენი ზუსტად ერთნი არიან და ახლა დღეს ახლა მე უნდა დავდგი აქ და უნდა ავიტანო გიორგი კეკელიძის ტრაკის თამაშები რა, რა кай ტიპი არის გიორგი კეკელიძე, რომ გიორგი კეკელიძემ თურმე აი ესეთმა კაცმა, რამის ექვთიმე თაყვაიში და ხაიშვილმა და გიორგი განმანათლებელმა და გიორგი ბრწყინვალემ თურმე გიორგის უთხრეს, რომ აი თანამდებობიდან უნდა წახვიდე და აი რა გვეშველება ჩვენ ერთ შეულებრივ გაგრძელება ცხოვრება. არაფერიც არ იქნება ერთი პროჭით ნაკლებს აიტან საქართველოს ბიუჯეტი. და ამას, რა თქმა უნდა, შეიწოვს ნაციონალური მოძრაობა და მე დაჯდეს და წეროს კაცო ციგნები კვარაცხელიებზე და იმგენზე ხო უყარს ესეთი რაღაცები პოპულისტური სიროვები, თან იცის ესეთი რაღაცები ეხერხება. აი როგორ რა აქვს ერთ დასაწერი კვარაცხელიას. აი რა ბიოგრაფია კი კვარაცხელიასა გარდა იმისა რომ ფეხბურთს თამაშობს. აი როგორ თემებზია გამოკიდებული რა. ნუ კაცი რომ ფეხბურთს თამაშობს, კარგი არა, ვინა კვარაცხელია მარადონა არის? რა უნდა დაწეროს გიორგი კიკელიძემ მაგაზე, ცოცხალ ადამიანზე. ცოცხალ ადამიანებს საერთოდ ზიგლებს არ უდგამენ და ციგნებს როგორ დაუძერენ? ბიჭო, რა გააკეთა მაგან ისეთი რომ გასაგებია კარგად თამაშობს ფეხბურთს, მისი ცხოვრება აქვს, მისი გზა აქვს, მაგრამ საქართველოსთვის რა აქვს? ჯერჯერობით ხო არაფერი არ უქნია. იქა ვარ, იმ ნეხში ვარ, იმ სპორტში, სადაც აქამდე ვიღავით, ხო? გმირობა და გმირის გზა აბსოლუტურად სხვა გზა არის. მე არავის არ ვამცირებ, მე არავის ცუდად არ ვეხები. მაგრამ აი ესეთ პოპულისტურ თემებზე ბოდიში და გამოტყნაურდე რა და ყოველას გააგებიო, რომ შენც არსებობ აქ, ციგნს დაწერს ეს. საერთოდ წერაკითხვა იცის, ესეც საკითხავია. ма трагис мисема რო იცის ეგ ვიცით უკვე ეგა რეალობა აი ეგა რეალობა და თურმე ეს ტიპი ეს კეკელიძე პარლამენტის თავმჯდომარე მუთხრა რომ თანამდებობიდან უნდა წავიდეს გამიგე და როგორ გადავიტანოთ ახლა ჩვენ თელმა ერმა რო ამას უთხრა რომ თანამდებობიდან წავიდეს რა აი გვაცოდებს თავს აი ამის თქმა მინდოდა ჩემო გარგებო ახლა მე არ ვიცი გულახდილად გეუბნებით
რა არის პოზიცია ემისი რა ქვია გამსახურდია შვილის კოვა გამსახურდიასი ჯერ ერთი ახლა რაც არ უნდა ჰიპოთეტური ეჭვი მქონდეს იმისი რომ ქართული უცნება რას აკეთებს აგერ მიპასუხა ემან ბოდიში სანამ ამას იმავსკნი დავამ დავასრულებ მანამდე აგერ შენო ვინახა რომ ყვარაცხელიას რო ეხებიო რა ეს რაღაც ლანდმა მიპასუხო მე ყვარაცხელიას კი არ ვეხები მე ვეხები მეტრაკე კეკელიძეს გამიგე და ვლაპარაკობ სიმართლეს ყვარაცხელიასთან მიმართებაში გულახდილად გეუბნები რა როდესაც ეს ადამიანი საქართველოს გუნდს გაიყვანს შემდეგ ეტაპზე იქ სადაც ისტორიულად ჩვენ ჯერ მიღწევა არ გქონია იმ შემთხვევაში ჩავფლი რომ მისი წვლილიდან გამომდინარე ეს კაცი იმსახურებს უფრო ეროვნულ დონეზე დაფასებას მანამდე ხო ციგნები ძეგლები კერთაყვანის მცემლობები და ეგეთი რაღაცა ჩემთვის მიუღებელია რა მანამდე ვინც ამას ეცდება რომ ასეთ თემებს გამოეკიდოს ხო ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ პოპულიზმის საკითხები ჩემო გარო ეს არის უბრალოდ სახელმწიფოებრივი აზროვნება და არამედ ვინმეზე შეხება კი არა. ეს არის ის რეალობის დანახვა, რომ ვიღაცისგან კერპი არ უნდა შევქმნათ. მე მაქ ამასთან მიმართებაში სერიოზული ლოგიკა და ხა შენ კიდე ეს მიიღე, კიდე ეს არ მიიღო, რა ვიცი, ეს თუ ვინმე რაღაცა პირად ქონებას აგროვებს, თუ ვინმე იბრძვის ცხოვრებისთვის, რომ კონდეს უკეთესი მანქანა, უკეთესი შემოსავლები, უკეთესი ბიზნესი კონდეს, უკეთესი აღიარება კონდეს და ეს მხოლოდ და მხოლოდ მის პირად ჯანში ერთ და სახელმწიფო საქ არანაირი შეხება არ აქვს რა. ესა მისი პირადი საქმე. მისი პირადი საქმე ჩვენ უნდა ვისწავლოთ გამიჯუნა და შეუძლია კეკელიძემ გაყვეს ყვარაცხელიას და იყოს მისი პირადი მოსემწერალი გამიგე? იმიტომ რომ პოპულისტი ბიჭია. იმიტომ მეტრაკებს ახასიათებთ ეგეთი რაღაცა ზოგადად რო იცოდე რა. კიდევ ერთხელ გეუბნები ყვარაცხელიასთან მიმართებაში მე არანაირი პრეტენზია არა მაქვს, მე მაქვს პრეტენზია ამ კეკელიძესთან მიმართებაში, რომელიც ასეთ რაღაცეებით, ასეთი რაღაცეებით ცდილობს ამის კეთებას, რაც გააკეთა იზორიასთან მიმართებაში. ხო ლუკა იზორიას უკანალი. აი იმას აკეთებდა ყვარაცხელიასთან მიმართებაშიც. ამიტომ ახლა ჩვენ რეალობის დანახვა უნდა ვცადოთ, თორე იქ რო ჩაიხედო საჯარო ბიბლიოთეკის შემოსავლებში, გულახდილად გეუბნებით, ეს არ არის პატარა ამბავი. და აგერ სურსის ფაილებში რაც არის გამომჟღავნებული, ჩვეულებრივ აღრიცხულია ეს თქვენი გიორგი კეკელიძე, როგორც კუდის მეტრაკე კომპრომიტირებულ აგენტად. და ესეთი კაცი თქვენ გიჯდათ იქ საჯარო ბიბლიოთეკის დირექტორად და რა ვიცი ახლა აბა გადმოყარეთ ცრემლები და იტირეთ იმაზე რომ აი ეს რაუქენით ვაირა დაუკარგეთ ვაირა დაუკარგა რა ვინ არ დაგუკარგია ჩვეულებრივ როტაცია ხდება ბოზების და მეტი არაფერი არ არის მე მინდა რომ აქედან რა თქმა უნდა პატარა მონაკვეთით განხილვა გავაკეთო კოკა გამსახურდი, კოკო გამსახურდიას საკითხთან მიმართებაში, არ ვიცი ახლა მე ერთი ეს კომენტარს მოუსმინე, ნიჭიერი ბიჭი დაუძახა ამას, კი ამ კეკელიძეს. ეტყობა უფრო დიდი წარმოდგენა აქვს მის ნიჭზე. ხო, მაგრამ ეს რა ქვია, ერთი ფაქტია, შეუცვლელი არავინ არ არის. აი ეს ტერმინი, იცი რა არის? მაგ კოკა გამსახურდია მიხელ საკაშვილის დროსაც მუშაობდა, მუშაობდა ძალიან კარგად, რა ეს მიცემული ქონდა თანამდებობა. და პრეტენზია არ ქონია. როგორ რა არანაირად რა უბედურება იყო ქვეყანაში მისი ძმისგან განსხვავებით. და მისი ძმა დღეს ყველამ ვიცით რა მდგომარეობაში ჩააგდეს. ჩააგდო რომელმა რეჟიმმა, იცი ბიძინა ივანიშვილის რეჟიმმა. და ზუსტად რო ეს ტიპები დღეს ვინც ცდილობენ, მე არავის პირად ოჯახურ კონფლიქტებში არ ვერევი, მაგრამ ფაქტი ერთია რა, ძალიან სამწუხაროა თუ ზვიად გამსახურდიას დანარჩენი შვილები ბიძინა ივანიშვილის კერპ თაყვანის მცემლები გახდებიან. ეს მათი პირადი მორალის და ღირსების ამბავი იქნება და ერი ბრმა არ არის ბიძია რა. ცოტნე გამსახურდია მაგას არასოდეს არ გააკეთებ და რომ ბიძინა ივანიშვილის მონაყოფილიყო. ჯერ ამ მდგომარეობაში ჩააგდო კაცი და მერე საჯაროდ გახადა ცნობილი ინფორმაცია, რომ აი ბიძინა ივანიშვილო მისი მკურნალობის ხარჯები გადაიხადა და დაეხმარა და რაღაცა და ვაი ქველმოქმედი ბიძინა. აი ბიძინა ივანიშვილის დედას რო შევეცი ზუსტად, აი ესეთი ტიპია ბიძინა. აი ეს არის ზუსტად ბიძინა.
აა კარგიაო, გასაგებია, გავიგეო აქ წერს ბატონი და კარგია, თუ გაიგე. ჩემი მიზანიც ეს არის, რომ საზოგადოებას გავაგებიო ჩემი შეხედულებები და გადავწე ის რეალობა, რაც მე მაქვს და რასაც მე ვატარებ. აა მოვიდა ივანიშვილი ხო ხელისუფლებაში, რა შეიცვლება? რა შეიცვლება? ნებისმიერ თქვენგანს ვეკითხები, შეიცვლება რამე? არა, როტაცია მოხდება, უბრალოდ აი და თამაში მოხდება ქართული საზოგადოების სენტიმენტებით. ეხლა მე როგორ უნდა ვიყო წინააღმდეგი? აი როგორც რიგითი მოქალაქე, როცა ვიცი რომ მეტრაკე არის, ჩვეულებრივი მეტრაკე რო არის რა, ეს დედამოტყული კეკელიძე, რომელსაც მე პირადად ვიცნობ, აა თუ შეიცვლება კონსტანტინე გამსახურდიათი. მითუმეტეს ზვიადის შვილით. მე ამასთან მიმართებაში პრობლემა უნდა მქონდეს, როგორც იგი მოგალაგე. 1000 კითხვა რომ მქონდეს კონსტანტინე გოგა გამსახურდიასთან, ჩემთვის მილიარდჯერ მისაღებია მისი კანდიდატურა და პიროვნება, ვიდრე აი ეს დედამოტყული მეტრაკე კეკელიძე. კეკელიძეს ვეუბნები აქედან, რომ კეკელიძე ეს არის ნუ დაწყებული, როგორ გითხრა, მე დავიწყე რა თქმა უნდა ამ ყველაფრის ნუ საჯაროდ პუბლიცირება. დავიწყე შენს წინააღმდეგ. მე შენ ეს არ არის პირველი თემა შენს წინააღმდეგ გაკეთებული. მე აი სამაში ტრაგის თამაში რო დაიწე ციგნებთან მიმართებაში, იზორიასთან მიმართებაში და ასე შემდეგ, მე შენ ბოლოგები მოგიძღვენი ამასთან დაკავშირებით და შენ იჯექი და ჩაჯმულიყავ და შენ ბუდიში მოიხადე. ბუდიში ვის რა ჩემყლით უნდა და ბიჭო შენი ბუდიში? შენ იყავ ჩვეულებრივი სისტემის ნაწილი და ის შენ თანამშრომლები მხვდებოდნენ, ხელზე მკოცნიდნენ. რო ესეთი დედამოტყნულია, ჩვენ ხმას ვერ ვიღებთ და შენ მაინც თქვი მალადეცო. მე დასამალი არაფერი არ მქონდა. მე არ ვიყავი შენ თანამშრომლი და როც ყოფილიყავი, უბრალოდ ჩვენ ერთმანეთს ვერ შევაწყობოდით, იმიტომ წარმოუდგენელია მე მეტრაკის დაქვემდებარებაში მე მუშავა რა. შენი დედამოტყნული, აი როგორ გითხრა, სულიერი დედის თინახი და შენის დაქვემდებარებაში როცა ვიყავი, მე არ მედავტოვე. დავტოვე, იმიტომ რომ მე ბავშვის მწამებლებთან, ქართული ჯარის გამანადგურებლებთან მე არაფერი არ მისაქმებოდა. მე არაფერს არ ვნანობ. მე ეს გზა ცხოვრების თავიდან რომ მქონდეს გასავლელი, კიდევ ერთხელ გავივლი ისე, რომ არაფერს არ შევცვლი. ერთადერთი შეიძლება რაც რისთვისაც გადამეხედა, ეს იყო ჩემი ემოციური საკითხები, იმიტომ ვერ ვერასდროს ვერ ვიკავებ თავს, როცა უღურებ, რომ სხვას ჩაგრავენ. და მითუმეტეს, როცა ღალატია ჩემი ქვეყნის წინაშე გაკეთებული, ამას მე ორმაგათა სამაგად ვერ ვიტან. სულ ამის ლაბარაგი მინდა, სულ ამის თქმა მინდა და მინდა რომ ყველა მიცოდეს ეს ყველაფერი. ყველას გავაგებიო, კიდევ ერთხელ გავაგებიო საზოგადოებას, რომ გიორგი კეკელიძე ეს არის ჩვეულებრი ორმაგი, როგორ გე ორმაგი ხელისუფლების შნირი. ერთი წუთი წავიკითხავ კომენტარს თუ შეიძლება. ა გაუმარჯოს სიმართლეს. კალბატონოანა, მეც მაგას მიმესალმები, მაგას ვაკეთებ ახლა. მთელი ამ ხნის მანძილზე მე რა თქმა უნდა ვინ იყო გიორგი კეკელიძე გამოსულიყავი და მეტყაპუნებია თავში, როდესაც აგერ არიან პროკურორი ქვეყნის მტერია, თავალი პროკურორი, პარლამენტის წევრები ქვეყნის მტრები არიან, პენსიონერები 20-20 ლარი მოუმატეს და თვითონ 100,000, 10,000 ლარი გაიხადეს ესა ხელფასი პენსიები ვითროზიან. რა თქმა უნდა, ჩემთვის ესენი უფრო რელევანტურები არიან, მაგრამ აი ხმას როცა იღებს, ხმას როცა იღებს, ხო? რა თქმა უნდა, მაშინ მექნება ყველაფერი ამასთან რეაქცია. ხო, აგერ ვიღაცა ანონიმი მწერს და ანუ ახლა რა უნდა ულაპარაკო, რა გართულებები გაქვთ ნემსაძეებს, ფაქტები დადეთ თუ არა და ტრაკები დააყენე. ტრაკი კი რა, შენ დედა შევეცი პირში მე შენი ტრაკები და აი ეს ახლა რა უნდა ველაპარაკო ამას ტიპს, რომელიც ჩვეულებრივი მონა არის რუსული ორგანიზაციის, მე ჯენი დედა მოტყან. ბაბუა ჩემი იყო რუსებთან ომობდა, ჩემი დიდი ბაბუა იყო რუსებთან ომობდა, мама ჩემი იყო კაგებემ დაიჭირა ეროვნული ლიტერატურის გავრცელებისთვის და ეხა რა გართულება უნდა მქონდეს მე ძალასთან, ბჭყალების ძალასთან, რომელიც გერეოს ჩვეულებრივი ქვედანაყოფია, ბიჭო. და ის მორგოშია, რომელმაც საკუთარი ნათლია, შვილის ნათლია, სანდრო ბრიგანძე პადნოგით ჩამოიშორა, გაწია გვერდზე. კაც რომელსაც პირადაც ვიცნობ და იმისთვის წმინდა არაფერი არ არის ფულის გარდა. მე არ ვიცი ახლა იქ ვინ არის შეცოდებებში შესული და ვინ ვის არ აქვს წარმოდგენა ამაზე, ყველას არც ექნება რა თქმა უნდა წარმოდგენა ამაზე რა. მაგრამ ახლა მე ჩემთვის რატო უნდა იყოს მორგოშია ეს არა ეროვნული ლიდერი და კაცი და საერთოდ პატრიოტი, როცა როჟა მოდიოდა და ჩემი ყიდვა უნდა და ფულით, ვიდიო.
ჯერ იმ კაცის დედა შევეცი, ვისაც მურგოშია პატრიოტად მიაჩნია. აი ეგრე გეტყვი პირდაპირ, თუ გაინტერესებს მაშინ. იმ კაც, რომელიც ერთი შვილის ნათლიად ეროვნულ ლიდერს დაუძახებს და მეორე შვილის ნათლიად აგერ ნანუკა ჟორჟოლიანის ქმრის ძმას. გაგეცი პასუხი თუ კიდე გინდა რამე ფაქტი უფრო სიღრმისეული ვიდეო. ყველა იმ კაცის დედა შევეცი, კიდე თუ გაინტერესებს ერთლარად რო ქართულ მიწას იყიდის და წადი და გაარკვიე მცხეთაში ვის ჰქონდა ქართულად ერთლარად მიწები ნაყიდი. მამუკა მდინარაძის ძმაკაცე მაქვს ლაპარაკი რა მაგ მორგოშიაზე. არ მინდა ეხლა ჩემი ეთერი ვიღაცა მორგოშიას დაუთმო ჩემთვის. ეგ კაცი არ არის იმ დღიდან რაც მე გავიგე სინამდვილეში ეგენი ვინ არიან. და საქართველოში მე ნამდვილად მქონდა გამოცდილება, გეუბნებით ამას, მე ურთიერთობა მქონოდა ამდენ ნაბოზვართან, იმიტომ რომ წარმოუდგენელი იყო იქ ცხოვრა და მაგთან ურთიერთობა არ ქონდა, თვითონ შემოდიოდნენ ურთიერთობებში. აი როგორი დადგებოდნენ შენ გვერდზე, გადაიღებდნენ სელფს და მერე ვიღაცებს აჯერებდნენ, რომ შენ მასთან იყავი რა. და ახლა კაცი რო ხარ, ვიღაცას ვერ ეტყვი რა, შენ გვერდზე სურათი არ გადაიღო რა, მასობრივ აქციაზე შენთან რომ მოყვა. ესე იგი, მინდა TikTok-ზე გავცე აგებას. დავით სტალინი დიქტატორის გამო პატრიარქს ლანძღავ? აი მე ვლანძღავ თურმე პატრიარქს. თუ შენთვის სტალინია კაცი, ახ ამას მეუბნება, ახლა შეიძლება პასუხის გაცემა არც ღირს ამაზე, მაგრამ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ლანდია, მაგრამ დაახლოებით შემიძლია წარმოვიდგინო ვინ არის ეს და საიდან დასმული კითხვა, ეს არის უშიშროების ტროლი ბატონებო, ბოდიში ხნით. და რა თქმა უნდა, ამას დაუბრუნებ მე კითხვას და აგერ მთელი უშიშროების სამსახურს, აი ივანიშვილის ეს რო არის, რა ქვია, პლასტიკური ბარათების ბეჭდავი ლილუაშვილი, მაგას გავცე მაგედან პირადად პასუხს რა. რა ვიცი, თუ არ ვწდები, მე პატრიარქის ინტერვიუ არის, რომ სტალინზე დიდი ქართველი არავინ არ ყოფილა და სტალინს აქ დიდი დამსახურებები მათ შორის საქართველოსთან მიმართებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ლანძღვა რაში მდგომარეობს, ად ნახეთ ჩემი ლანძღვა პატრიარქის. მე თქვი უბრალოდ შემდეგი რამე, ყველა მიცოდეს, ჩემთვის მე მკერდთაყვანის მცემელი კაცი არა ვარ და ჩემთვის უბრალოდ მიუღებელი იყო საპატრიარქოს პოზიცია ზვიად გამსახურდიესთან მიმართებაში, როდესაც ღალატით განუდგა მთელი საპატრიარქო ილია მეორის ჩათვლით ზვიად გამსახურდიას და რა თქმა უნდა გააკეთეს სენტიმენტები შევარნაძესთან, სისხლის მსმელ კიტოვანთან, ჯაბაიოსელიანთან, სააკაშვილთან, გრაჩოვთან და მერე მათი ნათლიები გახდა. მე ასაკში შესული კაცის კრიტიკას არ დავიწყებ. მე არა ვარ არც რა თქმა უნდა თინახი დაშელი და არც მის თანანები, რომლებიც სუფრაზე უჯდნენ იქ პატრიარქს მისი გინების შემდეგ და გინებამდე და გინების შემდეგ. მე უბრალოდ ვიტყვი იმას, რომ ყველას ჩვენი ცოდვები გვაწუხებს და როცა წავდგებით ღმერთთან, მოგვიხდება ამაზე პასუხის გაცემა. და მე არა ვარ ღმერთი პატრიარქის ცოდვები რო ჩავიბარო, მაგრამ მე ვარ ერის კაცი და მე მაქვს ნამდვილად მაქვს ეს კითხვები და უფალმა თქვა ამაზე, რომ ნუ რა სიმართლის მიმდევრობა არ შეიძლება იყოს ცოდვა კაცო. აბა ეს არის ცოდვა, კითხვების დასმა არის ცოდვა და სიბრმავია და რამის სიბრმავე კერპთაყვანის ცემლობაა სწორი, როდესაც გაეროს მონაცემებით, ბიჭო, შენი დედა შევეცი უშიშროების მინისტრეუნები, აგერ 300 ბავშვიდან უკვე სტატისტიკა 800 ბავშვამდე ავიდა წელიწადში, რომელიც ჩიმშილით კვდება საქართველოში და გამოდიხართ თქვენ დაბადების დღეებს იხდით საპატრიარქოში, ბიჭო. დაბადების დღეებს იხდით და დროშის დაჭრისთვის კაც 5 წლიან ციხეს უწესებთ და თავარ ტაძარში შესულ ნაზირალას, აი ნატაია ფერაძეს, ნაბოზვარს, რომელმაც ღვთიშობლის ფრესკას მელანი ესროლა, იმიტომ რომ მატრონას ჰქონდა თურმე ღვთიშობლის წმინდანია ის. შეიძლება ბევრისთვის არა, მაგრამ მართლმადიდებლური სამყაროსთვის, ვისაც აქ მართლმადიდებლური რწამსი, მისთვის ის წმინდანია და საბერძნეთშიც არის ის კანონიკურად გამოხატული ფრესკაზე, იმიტომ რომ ბერძნები არიან მართლმადიდებლები. და მე ვერავის ახლა აქ ვერ დაუწებ ის ხაწერის კანონიკების ცოდნას. აი ესე არა, ნუ რამე ვერაფერს ვერ გეტყვი უგაცრავად. აჰა, ახლა ქვევით იქ ვიღაც მეთანხმება. მე ბევრ კომენტარებს ვერ წავიკითხავ ერთი წუთი. რა
გართულება გაქვთ ნემსაძეებს. არ ვიცი აქ რა, არ ვიცი, ვიღაცას რაღაცა გართულება აქვს სიმართლესთან, ეს ჩემი პრობლემა არ არის რა. მე ერთი რაღაცა ვიცი, რომ საპატრიარქოში ჩვეულებრივ ჩაბუდებულები არიან ქვეყნის მტრები, სიწმინდის მაგივრად მათ აღებული აქვს ხელში ციანიდი. მე ის ვიცი, რომ მორგოშიას პარტიაში მყოფი ბიგავარდუსანიძე არის ჩვეულებრივი მამათმავალი მეტრაკე. მე ის ვიცი, რომ მორგოშიას პარტიაში მყოფი ვიღაცა ნინული ქავთარაძე არის მინეთი ჩვეულებრივი ბოზი რა. აი ჩვეულებრივ შეეძლო გაგეკეთებია შენთვის მინეთი იმის ქვევით, რა ქვია, მაგიდის ქვევით, როდესაც ვიყავი ოფისში და იქ ტრიალებდა, მე არ მქონდა მაგისურული, იმიტომ რომ მუშიშვლების ბოზებთან მე არ მქონდა ურთიერთობა რა. წაიყვანო ნიკ, ვისაც უკეთებდა, გააგრძელოს იმასთან კეთება რა. და მე ეს ხალხი ყველა ვნახე საპატრიარქოს მანქანაზე აღჭურვილი კამერებით აშუქებდნენ საპატრიარქოს პრესამსახურის ინფორმაციებს, ბატონი ჯაღმაიძის ინფორმაციებს. ეხლა რა არის ცი, მე შემიძლია დეტალებიც ვილაპარაკო, მაგრამ ანუ იმდენად არ არის ჩემთვის ეს ყველაფერი საინტერესო, რომ არ მინდა ამ ყველაფერზე გადავიდე, მაგრამ საქართველოში როგორც ასეთი მეტრაგეებისთვის ყველაფერი ხსნილია, თუმცა მინდოდა რა თქმა უნდა მე ამ საკითხებისთვის დამეთმო. ყურადღება არ დაგიმალავთ, მე მსურდა მქონდა ამის მოტივი და აქვე მინდა ყველას გითხრათ გასაგებად, რომ საქართველოში, საქართველოს სამწუხაროდ დღევანდელი საპატრიარქო არის უკრაინის საპატრიარქოზე მძიმე მდგომარეობაში. მე არ მინდა გადავიჭრი ამ საკითხებში, მაგრამ გულახდილად გეუბნებით, პირველი ალბათ ესენი უნდა იყვნენ ფეხზე, რომ ქართველი კაცის რწმენა დაიცვან, ღირსება დაიცვან, ტირანიის წინააღმდეგ იბრძოლონ. მე არ ვიცი ახლა გულახდილად გეტყვით, ვინ აუკრძალა საქართველოში მღვდლებს ბერი თევდორეს გზის აღება, თავგანწირვა, ბრძოლა, ნუ რა, რა ვიცი, აღ ვერაფერს ვერ ვიტყვი. ამ ხალხს ამის სურვილი არ აქვს, ამათ აქვს მარტო, ხო, ამათ აქვს მარტო იმის სურვილი, რომ მაიბახის ჯიპებით იარონ, აგერ წერს დათოს უსის ფაილებშიო, მილიამ მეორეზე არაფერი არ არისო. მე არ მსურს ვილაპარაკო პატრიარქზე, გულახდილად გეუბნები რა, არ ვიცი, ჩემო კარგო. სუსის ფაილებში არის ცალკე თავი მიზღვნილი საპატრიარქოსთან მიმართებაში, გულახდილად გეუბნებით, ვინ მეტრაკეა, ვინ რუსეთის ყოფილი აგენტია, ვინ ნარკომანია, ვინ პედოფილია, ვის აქ $100,000-ზე მეტი დადებული ბანკში, ბანკის გარეთ, ბალიშის ქვევით, ვის რამდენი ოქრო აქვს, ვის ძინავს ვის მრევლთან და ვისი მრევლის წარმომადგენელი რომელი მამაოსგანაა ორსულა, და ძალიან ბევრია, ძალიან ბევრია, იმდენად ბევრია, მე მინიმაჩნია რა, რომ გარკვეული ნაწილი საზოგადოებისთვის უნდა გამოქვეყნდეს როგორც წიგნად. ბიჭო, ქვეყანაში სიმართლე და სამართლიანობა რო არსებობდეს, ვიღაცა გამოყლებული კეკელიძის ეგრეთ წოდებული აზრები კი არ უნდა იბეჭდებოდეს. აგე რა უშიშურება, რასაც იღებდა, თვალთვალობდა და პატაკებად ქმნიდა და გამომიყვამდა, ეგენი უნდა დაიწეროს ზუსტად წიგნად. ახლა ხვალ რო გამოვიდა და გამოვაცხადო, უნდა გამოცეს ციგნათ ეს ყველაფერი, თქო შეიძლება იქ იმ სამინისტროში ნახევარს გაუსკდეს გული და მე მივიჩნევ, რომ ეს გამოსაქვეყნებელი არის და მე მივიჩნევ, რომ ნამდვილად ეს ამ თემაზე სალაპარაკოა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ ეს არის ზუსტად ქართველი ერის თავზე დაჯმის დოკუმენტალური აქტი, ეს უშიშროების ფაილები, ეს არ არის პატარა თემა. მაგაზე მე სხვა ბლოგს გავაკეთებ და მაგაზე მე რა თქმა უნდა ცალკე შემოვალ ვიდეო ლაივში და ვილაპარაკო. ჩვენ მე არანაირი პრობლემა არ მაქვს, მე არაფერს არ დავმალავ, შემიძლია ეს გადავშალო და პირდაპირ ეთერში წაგიკითხოთ ეს ყველაფერი. მე გეუბნებით, ამიტომ გამოიწერეთ ეს გვერდი, ადრე თუ გვიან ხო წააწყდებით აქ ინფორმაციებს. ახლა მე არ ვიცი ჩვენ როდი შევხვდებით კიდე აქ ვიდეო ლაივში, მაგრამ მე ვამზადებ ამისთვის ბლოგებს და მექნება პრეზენტაციები რა თქმა უნდა საზოგადოებასთან და ლაპარაკი მექნება ამ ყველაფერზე, ამიტომ იყავით კონტაქტზე და რა ვიცი რა, მოგაწვდით ინფორმაციას, რაც ჩემ ხელთ არის არსებული. ერთი პერიოდი 250 ევროს ის არ მეყო, რა ქვია, კარტრიჯი პრინტერში, რომ ეს ყველაფერი რეალიზირებულად დამედო და ვკითხულობდი რა ერთი პერიოდი, აი ხამხამავით ვკითხულობდი, რა დრო როცა მრჩებოდა რა, რომ უფრო კი მაქვს რა წარმოდგენა რა მდგომარეობაში ვიღავით, მაგრამ მაინც ვკითხულობდი, გამიგე, იქნება და რამე ისეთი იყოს რაღაცა, ამე რო გამომებარა და ნამდვილი კითხვა, ძალიან სერიოზულ დეპრესიაში წავედი, ნახევარზეც არ ვიღავი ჩასული და მივხვდი, რომ ნუ ეს ყველაფერი დამინგრევდა
დამინგრებდა ფსიქოლოგიას. მე არა ვარ პატარა ფსიქიკის კაცი, სუსტი ფსიქიკის კაცი არა ვარ რა. მაგრამ ამ ყველაფერმა ისე შემზარა. აი, უგაცრავად და ვიღაცამ წერს, თუ უზრდელობას თავსო და ანებებ რომ მოგისმენ, წადი შეთედამოწყნო, ვინ მოგიწვია აქ, ბიჭო. გაჯვი, წადი, გადართე, აგერ გადადი ა გვარამიასთან გადართე. აგერ წადი იმედის ტელევიზიაზე გადართე. ეს არის ჩემი პრივატული გვერდი. მე აქ როგორც მინდა, რანაირათაც მინდა, შენ ზუსტად შენ და შენნაირ აგენტურას ისე დაველაპარაკები. და ეგ არ არის ის არხი. პირდაპირ გეუბნები რა, აქ შემოვიდნენ რასხულწოვანი ბავშვები და უყურონ. თუმცა არც მაგი არ არის პრობლემა, იმიტომ რომ დღეს პირდაპირ საქართველოს ეგრეთ წოდებული ეთერებიდან გადაიცემა ისეთი რაღაცები, როგორიც არის მაგალითად პირდაპირი სექსი. ში ლიტერატურა, სადაც მაგალითად ქალი გამოდის და ლაპარაკობს ქალის და კაცის ურთიერთობებზე, როგორ შეეხო მის კლიტორს, როგორ დაუსვლ და საშო მაპატიეთ რა სულიან სიწოს მნიშვნელობით. და იცით რა არის, ამას ქვია თურმე პოეზია, გამიგე? და ეს არის ზუსტად იმ კეკელიძის ნაირი ნაბიჭვრების დამსახურება, რომ ამას ქვია პოეზია. ვაჟას, ილიას, აკაკის, გალაქტიონის, ტერეტი გრანელის ქვეყანაში არ გინდა გაჯვი ვინ გისმენ შენი დედა შევეცი. აი ნარატივები როგორ იქნება ზუსტად ამარი ადამიანების მიხედვით. ამ მოგისმენდი, მაგრამ უზრდელი ხარ. მოგისმენდი, მაგრამ იცი საღაცა რაღაცა. ბიჭო, მე კი არ უნდა მოგეწონო. ქალი კი არა ვარ და ცოლად კი არ მოყვები შენი დედა შევეცი. შენ ქვეყანაში შენი ხელისუფლება უნდა მოგეწონო, რომელმაც შენი შვილები უნდა წაიყვანოს მართალთა წყაროზე წყლის დასალევად. რო შენი შვილები შენსავით მონა არ აღმოჩდნენ. გამიგე? ამას გეუბნები. აი ამიტომ გაგინებ, იმიტომ რომ ნარტივჩი კი ხარ უშიშროების ჩამჯდარი სამასლარიანი ბოზი და რო უყურებ, გამიგე? აი ამ ხარჯებს რა, ხარჯვით ნაწილს უყურებდი, კითხულობდი უშიშროების დოკუმენტებში რა, ხარჯვითი ნაწილი. გეუ სად მიდის ეს ფული რა? და რა წერია რა? 300 ლარი, 200 ლარი. აი ამ ამერი პროჭებისთვის რა, რომ მათთვის არასასურველი პირი ვთქვათ გამოჩნდა. წინასწარ მომზადებული ტექსტი რო დაუდოს, რო საზოგადოება რო წაიკითხავს, გაუჩნდეს ეჭვები, ქვედანაყოფი მუშაობს ამაზე. და გაცემული აქვს ხელფასები 300 ლარი, 400 ლარი, ხო უშტატო თანამშრომლები ვინც აღავთ. მაგრამ არის სტატიანი ფორმატები, რომელშიდაც ორი ტროლი რო ამუშაო, 3000 ლარს იხდიან, 1500 იღირს ერთი ტროლით მუშაობა. რო შექმნან განწყობები ჰიბრიდული ომის ინფორმაციული ომის ფაქტორთან ამაკ დაკავშირებით. ახლა ნუ ბევრმა იცის, ბევრმა არ იცის, მე ვერ დავიწყებ განმარტებას, რა არის ეს ინფორმაციული ომი, რა არის ჰიბრიდული ომი, რა მიმართულებები აქვს ამას, რო არსებობს ჰიბრიდულ ომში თავისი განხრები და მოქმედების ტაქტიკა. ძალიან რთულია ახლა ამაზე, მე დავდგენი ამაზე ლექციას არ კითხულობ ნამდვილად და არც ამაქ განსაზღვრული ამაზე ლექციები ვიკითხო, მაგრამ ეს ყველაფერი ვიცი და ზუსტად ხვდები რასთანაც ამაქ საქმე რა. ანუ საზოგადოების განწყობები როგორ უნდა შექმნან, გამიგე? ეს არის ჩოვლე, როგორ არის აწყობილი აქ ეს ფაქტორი. ამაზე მუშაობს რამოდენიმე ტელევიზია, მათ შორის ქიბარხალვაშის ტელევიზია, რომელიც არის თურქეთის ჩოვლებრივი აგენტი, მუსულმანია. კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე არ ვეხები მუსულმანურ სარწმუნოებას და ამრწამსის ადამიანებს, ბევრი ჩემი მეგობარია, მაგრამ თვითონ არის თურქეთის რადიკალური დაჯგუფების აგენტი ეს ქიბარხალვაში და მას აქ როგორ გითხრათ მიმართულება იქეთკენ, რომ რაც შეიძლება მეტი ანტიმართმადიდებლური ინფორმაცია გაავრცელოს მისი ეგრეთ წოდებული ტელევიზიის ეთერით. და ამას ემსახურება რუსთავი ორზე ეგრეთ წოდებული Prime House. ეს არის თურქული დაზვერვის პროექტი. კი, აი ეს არის მისი პირდაპირი დავალება, რომ იცოდეთ რა. გამახსენე შენ დედა შევეცი, გამახსენე ხო? აგერ უთხარი ერთ გავეცი პასუხი რა. ეხა მე მინდა კიდე გითხრათ სათითაოდ ყველას და რო იცოდეთ და წარმოდგენა გქონდეთ ამ ყველაფერზე რა. აა 500 კაცზე რო ავავ თურმე ეს აგენტი მე დამიწებს და გამაფარჩაკებს მე. ა რითია დაკავებული? აი სახელმწიფო უშიშროების აპარატი, რომელიც უნდა იყოს ქვეყანაში უსაფრთხოების შექმნით, მე არ ვიცი ახლა ეს როგორ უნდა ემოსკნა რა ქვია.
გაუშვა წყალზე. მაგრამ ამითი არის დაკავებული რა ქვეყანაში სახელმწიფო უშიშროების აგენტი, რომ აი ასეთი რაღაცები შექმნან და ნუ ამას ვერ გამოყვები ნამდვილად. შემეძლო საერთოდ წამეკითხა, მაგრამ როცა იცი რა რასთან აქვს საქმე, ამას კომენტარი უნდა მიცე, რომ იქ იმ აპარატში სადაც ზიანი ეგენი ბიუჯეტს უწველიან, უნდა იცოდნენ, რომ რა თქმა უნდა არსებობს სწორი წარმოდგენები მათ საქციელებთან მიმართებაში, იმიტომ არის ლოგიკა, რომელიც რაღაცა მიდის რა. აი თქვენი ინდიკატორით რა, აი ამის თქმა მინდა ვე. და ჩვენი ახლა თადე კითბიძია, აი ვინც ახართ თქვენ ესენი, აი ხელოვნურად ვინც გეგმავთ ამ უბედურებებს, აი რა დაგეგმეს მაგალითად გეტყვით ახლა რა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. თქვენ გგონიათ რომ სამებაში შესვლა და აი ამ ხატზე იმის სროლა ჩაულებრივი მოვლენა იყო, ეს წინასწარ დაგეგმილი თემა იყო ქართულ ოცნებაში, ნაციონალურ მოძრაობაში, ჯაღმაიძე პირდაპირ გეუბნებით, ეგ არის ერთი კლანის წარმომადგენელი და ის ქალბატონი ფერაძე, ესეც არის ერთი ჯგუფის წარმომადგენელი. რა მნიშვნელობა აქვს, რომ სქესი სხვადასხვა არიან, ჩვეულებრივ არიან ერთი ჯგუფები, ეგენ იღებენ ამაში, ნუ საზოგადოების განწყობების შექმნაში ფულს, რომ ეს ნეიტრალურად განწყობილი საზოგადოება აღაგზნონ, გამოიყვანონ გარეთ და ვინ გამოვა ამას მორგოშია სასტავები რა. ამიტომ ახლა იქ ამათი პატრონები, ამაზე არ ამაკ ლაპარაკი, იქ 3 და 2 და 4 ჭიქაში რო არის ზოგი მოყვანილი და ზოგი მართლა არის იქ მისული, რომ გული წყდება რაღაც რელიგიაში ეხნენ და სარწმუნოებაში ეხნენ, რეალობად შეასე გააკეთეს რა, მაგრამ იქედან რა იყო გაკეთებული რა საპატრიარქოს მხრიდან. ნაცვლად იმისა, რომ რამე სერიოზული განცხადება ყოფილიყო გაკეთებული, ესენი ადგნენ და რა გააკეთეს, იცი? კეთოთ გულახდილად რა გააკეთეს, თუ გაინტერესებს გამოვიდნენ და ისაო რა ქვია, წაიღონო ეს ხატიო შემომწირველებმა და გადააკეთონო ჯაღმაიძე ამბობს, ვითომ ისა ხაწერა ყოფილიყოს საკონტროლო წერა, რომ გადაათეთრო გულისამრევი წამბილწველი შეურაცმყოფელი ერის ყოვლად მიუღებელი ქმედება, თუ რამე შეიძლება არსებობდეს ნამდვილად აი ამ როგორ გითხრათ ჰორიზონტზე, რაც შეიძლება ყველაზე ცუდი გაეკეთებია საპატრიარქოს, გააკეთეს ეს გულისამრევის აქციელი ერთი წუთი. ეს მინდა რომ გაუშვა დიმისის კი ბატონო. აი ტუტუცები არიან ახლა, რავი რა უთხრა, გამოსული აგერ გამოვარდნილი ჩვეულებრივი აგენტია და აკეთებს თავის საქმეს და ამაში იღებს პენსიონერის და მოსწავლის და 1000 უბედური გაუბედურებული ადამიანის ფულს და არც ხვენია და იმ ნუ რა პასუხი უნდა გაცი ადამიანს, რომელსაც არც მისი სახელი გვარი არ აქვს და არც მისი სახე დადებული და ისე გაგინებს. თქვენ რო არ მაგინოთ ბიჭოთ, ცუდად გავხდები, მივიჩნევ რომ რაღაცას არასწორად ვაკეთებ რა. ხო და აი ამის თქმა მინდა რა, გქონია კაცო, წესიერ ქვეყანას უნდა ყავდეს აგენტიც და უნდა ყავდეს სახელმწიფო უშიშროებაც და უნდა ყავდეს უსაფრთხოებაც და ყველაფერი, მაგრამ ესენი ვინ არიან რა? აა ხედავთ რას, მე ერთი შეკითხვა მაქვს, ეს ბატონი სვამს ამ არც ამას არა, გამიგე? სახელგვარი არც ამას არ უწერია, მაგრამ რაღაცა PC-ა. Shadow PC-ა, არ ვიცით, მაო სადაური ხარ რა, რისი წარმომადგენელი ხარ, მაგრამ ნუ რადგან სულ ამ კითხოს, ერთი შეკითხვა მაქვს, ამდენი რამე იცი სად მოღვაწეობდი? ნუ რა ვქნა ხა, ჩემ ბიოგრაფია საკუთარ თავზე გელაფარაკო? სად მოღვაწეობდი? ჰა, აი იქნება არ აინტერესებს ამდენ ადამიანს მე სად მოღვაწეობდი. დავიბადე გლეხის ოჯახში, ასე გინდა რომ დავიბადე? კაი, გეტყვი. დავიბადე ქუთაისში 1984 წლის 29 აგვისტოს. მამაჩემი იყო იურისტი, დედა მყავდა ბიბლიოთეკარი. მამაჩემი დაიჭირეს კომუნისტების დროს ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელებისთვის, იყო პირველი ჯგუფის ინვალიდი კაცი, ავრცელებდა ეროვნულ ლიტერატურას. იგიდა ციხეში მანამდე, სანამ ზვიად გამსახურდია არ გამოუშვა რეაბილიტაციით. მე დავამთავრე ქუთაისის საშუალო სკოლა, შემდეგ სამხედრო ლიცეუმი, შემდეგ დავამთავრე სამხედრო კათედრა, შემდეგ დავამთავრე აკაკი წერეთლის უნივერსიტეტი, შემდეგ დავამთავრე სამხედრო აკადემია,
შემდეგ ვიმსახურე დაახლოებით 10 წლამდე საქართველოს შეერაღებულ ძალებში. ვარ ომის მონაწილე, მსახურობდი სხვადასხვა ქვედანაყოფებში. რავი, რა გითხრაბა? საიდან უნდა მქონდეს ეგ ინფორმაცია? მთელი ცხოვრება ძალოვან უწყებებთან მქონია შეხება და დაწყებული სამხედრო პოლიციიდან, საზეინტო სარაკვეთა ქვედანაყოფებიდან, რადიოლოკაციური დაზვერვიდან თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვიყავი ამ სტრუქტურებში, მოღვაწეობდი და ბოლოს, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის დროს სამჯერ ვიყავი ჯარიდან დათხოვნილი რეპრესიით და ბოლოს აი ბძინა ივანიშვი, ხო, მის გადაგდებაშიც მე ვიღე მონაწილეობა, ეგ უნდა იცოდეს ყველამ და ამას არ უმალავ და არ ვცნანობ, რომ მიხეილ სააკაშვილი გაუშვი დედიმისის ტრაქში და მე, რა თქმა უნდა, ბძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ვიბრძვი მთელი ჩემი შეგნებული არსით, იმიტომ რომ არ მემაჩნია ეს კაცი კარგ ადამიანად, მემაჩნია დიქტატორად, ჩვეულებრივად და თინახი და შელის დროს, რა თქმა უნდა, ჩვენი აზრები არ დაემთხვა ერთმანეთს, იმიტომ რომ ბავშვები აწამის ბაზაზე და ამ ფაქტს მალავდნენ და ჩემთვის ეს მიუღებელი იყო, როგორც მისი მინისტრობა იყო მიუღებელი შეერაღებულ ძალებში, თუ გაინტერესებს რა, როგორც მინისტრის, იმიტომ რომ ეს იყო ყველაზე მძიმე მოვლენა დავით აღმაშენებლის ქვეყანაში. ყავდეს დედამოწყნული ქალი, რომელიც მეჩეთებს ხსნიდა საქართველოს შეერაღებულ ძალებს, თუ გაინტერესებს შემიძლია მეტიც გითხრა, ტელეფონოგრამები არსებობს ამაზე და შემიძლია ხა წავყვე და წავყვე რა, უბედურობებს ქმნიდა ეხა რა, მარტო არა ვარ, გეუბნები რა აქ საფრანგეთში, რომ პოლიტიკური დემრილის სტატუსი მომანიჭეს, ჩემთან ერთად მიანიჭეს მეორე ოფიცერსაც, იმიტომ რომ თინახი და შელი ეს არა მარტო ამ საქმეების დაკავებით იყო, წარმატებები ბოდიშით თუ არა სწორია შეგეკითხეთ, ну არ ვიცი, გაიხარ მეგობარო, ну ამის თქმა მინდოდა მე თქვენთვის და მინდოდა რომ ყველასთვის გამეგებიებია ჩემი პოზიციები ამ ყველაფერთან მიმართებით, ჩვენ შევხვდებით კიდე ერთმანეს, მე მივიჩნევ რომ ეს ფორმატები რა თქმა უნდა ცდება თუნდაც აი ამ ლაივ მასშტაბის ეთერებს, იმიტომ რომ დაახლოებით ჩვენ ახლა ვიმყოფებით 61 წუთი, მიჩვენებს აგერ YouTube-ზე და აქაც დაახლოებით ასე მიჩვენებს და მე მიმაჩნია რომ აი მოკლე ვიდეოებით უფრო გავაგებიებთ საზოგადოებას ინფორმაციას, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ გადააზიაროთ ეს პოსტები, გამოიწეროთ რა თქმა უნდა ჩემი არხები, ესაა მთავარი, რომ აი ამ იმედის ტელევიზიებს, აი ამ ქართული ოცნების ჩათლახებს და იმას გავცეთ სათანადო პასუხები, ინფორმაცია ბევრი მაქვს, გარმეზარება მათ წინააღმდეგ მუშაობა ჩემი ქვეყნისთვის და ჩემი ერის გულისთვის რა. სამწუხაროდ დღეს ასეთი ვითარებაა, რომ ადამიანი ინფორმაციას ასე უშუალოდ თუ გააზიარებს და პირდაპირ ერთი ქალბატონი ქცერ. აჰა, კარგი, ეს ქალბატონი ჯოს ღმერთმა, რა ვიცი, სახელი და გვარი არა გაქვს ქალბატონის და იმ უწყებიდან თუ ხარ, ჩვენ რო ვიცით, გადაეცი აგერ თუ პატივს დამდებ, გადაეცი ეს პლასტიკური ბარათების ბეჭდავს ბატონ ლილუაშვილს, რომ დააფურთხოს მაგ თანხას, რასაც გაძლევთ იმის გულიზა, აი ამ და რაღაცები რო იკადროთ აგერ ეთერში და გეიკრას უკან გავაზე, იმერულად კეთყვი რა. და ჩენი ვიცხოვრებს და შევხედავთ რა, ქალი რო დაურსულება და შვილს გააჩენს, იმდენი დარჩა ზუსტად საქართველოში ახალი მოვლენების დასაწყებად რა, არჩევნებია და მოგეხსენებათ რომ არ არის პატარა ამბავი რა. მე მშვიდობას გისურვებთ ყველას, გისურვებთ გამძლეობას ყველას და არ დაგეკარგოთ ბრძოლის სურვილი და სიმართლის თქმის და მისი გაზიარების სურვილი. გაიხარეთ. ვერ და აი გამორთავ.